დარდებს ვიკლეჯავ გულმკერდსა. ნისლი მწვერვალზე სრიალებს, შენი თვალებიც ვერ შველის ამ გულში ქვეყნის იარებს. სუნო, რად სტირი მაფერე, ფერი სინათლის ნათლული და დამანახე ქვეყანა. უეკლოდ მზისკენ წასული ხედავ, ვარსკვლავნი ნათობენ, გულს ვერ წამლობენ ნატყვიარს, ენას ვერ ცდება სიტყვებად, რაც ჩემს ტანჯულს ლსატყვია, რატომ არ მესმის ღიჟინა. ანუ ხინი საამურია, მუთუმთა სძველი სილახე, ჩემს სავითარას წყურია. დიდთან დიდი ვარ უბრალო, პატარასთან კი პატარა, თუმცა მუხთალმა საწუთრომ ჯოჯოხეთშიაც მატარა. ახლა ამას ხავ ჩივი ვარ, სხვას წყენით ვიტყვი არასა. ვახ რომ ვერაფრით ვერ მშველი ხალხის დარდსა და ვარამსა, სახეს ვიწმინდავ ცის ცარამლებს და მღერი ვითარც ზღვის გედი სანამ ოცნება დამკარგავს. გზას იკვლევს შენი იმედი, მივალ მომკელ ბილიკებს, ციდან ნამქერი ეშვება და დარდით ნაშალს ცრამს უწმენდ ხალხის მწუხრსა და დენებას. სიკეთის ქნელსა შევხარი, სუსტს უნდა შეფრწმენითა, იმედით ვუმზერ მომავალს.